დღეს საღამოს გოეთეს ინსტიტუტში მწერლისა და ფილოსოფოსის გივი მარგველაშვილის ლიტერატურული საღამო გაიმართა. საღამოს მოდერაციას მწერალი და პუბლიცისტი ნაირა გელაშვილი უწევდა. Givi Margvelashvili 1927 წელს ბერლინში ემიგრანტების ოჯახში დაიბადა. Мама ტიტე Margvelashvili გერმანიის ქართული სათვისტომოს ხელმძღვანელი იყო. 1946 წელს საბჭოთა სამსახურმა მამაშვილი დააპატიმრა. ტიტე Margvelashvili დახვრიტეს. Და ასე Givi Margvelashvili აღმოჩნდა საბჭოთა გულაგში, სადაც დაახლოებით 10 წელი გაატარა. Და სადაც ისწავლა მან ქართული და რუსული ენები. გივი მარგველაშვილის რომანები, მოთხრობები და პიესები თბილისში ხანგრძლივი დროის განმავლობაში არ იბეჭდებოდა. მას გერმანიაში დაბრუნების შესაძლებლობა მხოლოდ 1969 წელს მიეცა. მისი შემოქმედების მთავარი თემა გახდა ენათა შორის, ტექსტთა შორის მოგზაურობა. გივი მარგველაშვილი აგრძელებს აი ცნობილ ხას, რომელიც იწყება მიგელ დე უნამუნოდან და ლუიჯი პირანდელოდან, როდესაც სამყარო არის ტექსტი და ტექსტი არის სამყარო. 1991-92 წლებში გერმანიაში გამოქვეყნდა გივი მარგველაშვილის მრავალტომიანი რომანის „კაპიტანი ვაკუშის“ ორი ტომი. მწერალი ერთბაშად აღიარეს თანამედროვეობის ერთ-ერთ თვალსაჩინო შემოქმედად. გერმანიაში მასზე დოკუმენტური ფილმიც გადაიღეს. გივი მარგველაშვილი მეოცე საუკუნის დიდი მწერალია. ის აერთიანებს ქართულ და გერმანულ კულტურებს. დღეს გოეთეს ინსტიტუტში უკვე მესამე ტარდება მისი ლიტერატურული საღამო. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ინსტიტუტი ამ ღონისძიების ორგანიზატორია. არის ჩემი პატარა პოეზია, პროზაული პოეზია ასეთი, რომელიც არის დიდი რომანები და იქიდან ნაწყვეტებია. დააინტერესებს რას, იმიტომ რომ მხიარული რაღაცებია. გივი მარგველაშვილი გერმანულენოვანი მწერალია. დღევანდელ საღამოზე ავტორმა თვითონ წაიკითხა ფრაგმენტები მისივე შემოქმედებიდან, რომელსაც ქართულად მწერალი და პუბლიცისტი ნაირა გელაშვილი თარგმნიდა.